ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის შეფასებით შეპესე Global Contact consulting-ის საკუთრების დაყადაღება კანონ დარღვევით მოხდა. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ სახელმწიფოს აკისრია ვალდებულება გაატაროს ეფექტური ღონისძიებები დანაშაულთან ბრძოლის კუთხით, თუმცა აღნიშნული პროცესი უნდა წარიმართოს სამართლიანობის პრინციპისა და კანონის მოთხოვნათა დაცვით. მათივე შეფასებით სახელმწიფო ვალდებულია განსაკუთრებული სიფრთხილე გამოიჩინოს, როდესაც შეზღუდვების გავრცელება მედიის სფეროს ეხება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში მიიჩნევენ, რომ ვინაიდან საქმის წარმოება დაწყებული ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტზე და არ არსებობს ბრალდებული პირი, როგორც დანაშაულის ჩამდენი სუბიექტის სასამართლოს მიერ გამოტანილი განჩინება ქონების დაყადაღების შესახებ წარმოადგენს საპროცესო კანონმდებლობის დარღვევას.